ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორები პირადად იმყოფებოდნენ საქართველოში, შეხვდნენ ყველას და ახლა აფასებენ უკვე იმას, თუ რა ხდება ჩვენს ქვეყანაში და მოუწოდებენ ქართულ ოცნებას შეწყვიტოს პოლიტიკურად მოტივირებული ქმედებები ოპოზიციური პარტიების და მათი ლიდერების წინააღმდეგ. ეს ფაქტობრივად ნიშნავს დიქტატურის დამყარებას. შეიძლება ითქვას, რომ ეს ბოლო ფრაზა არის მთავარი სწორედ განცხადებაში, რომელიც გაავრცელა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ, ასეთი რამ, რომ დიქტატურისგან მიმავალ ქვეყნად მოეხსენიებინოთ საქართველოს ევროსაბჭოს წარმომადგენლებს აქამდე არ ყოფილა. ბოლო დროს უკვე განვითარებულმა მოვლენებმა, როგორც ჩანს, მონიტორები დაარწმუნა ამ ყველაფერში. მოწოდებებში პირველი არის სწორედ პოლიტიკური დევნის შეწყვეტა, ასევე ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინება და შესრულება ყველა ახლად მიღებულ კანონთან დაკავშირებით და ისინი აფასებენ პროცესს და ქვეყანას როგორც დიქტატურისკენ მიმავალს. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მომხსენებლებმა გამოთქმეს ღრმა შეშფოთება ოპოზიციური პარტიების ლიდერების წინააღმდეგ წაყენებული ბოლოდროინდელი სისხლის სამართლის საქმეების გამო, რომლებსაც შესაძლოა სახელმწიფოს წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულის გამო ხანგრძლივი პატიმრობა დაეკისროთ. ეს ბრალდებები აშკარად პოლიტიკურად მოტივირებულია და უნდა განვიხილოთ საკონსტიტუციო სასამართლოში ბოლოდროინდელ სარჩელებთან დაკავშირებით. ასეთ ქმედებებს ადგილი არ აქვს დემოკრატიულ საზოგადოებაში. ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას შეწყვიტოს ეს ქმედებები, რაც ფაქტობრივად დაამყარებს დიქტატურას საქართველოში. პოლიტიკური ლიდერების დევნასთან ერთად ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორების ყურადღების ცენტრში ექცევა საკონსტიტუციო სარჩელი, რომლითაც ქართული ოცნება ოპოზიციური პარტიების ნაწილის აკრძალვას ითხოვს, ერთად განიხილავენ ყველა ან კანონმდებლობას და როგორც ჩანს, ქართულმა ოცნებამ მიუხედავად იმისა, რომ მათ ჰქონდათ შეხვედრა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორებთან და წარმომადგენლებთან, ვერ მოახერხეს იმაში დარწმუნება მათი, რომ ქვეყანაში ყველაფერი კარგადაა და დიქტატურისგან არ მივდივართ. მათ შორის ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის წარმომადგენლები შეხვდნენ სამოქალაქო საზოგადოებასთან, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისთვის საბოლოო შემაჯამებელი განცხადება არის დასტური იმის, რომ ქართულმა ოცნებამ ვერ მოახერხა ამ ადამიანების მოტყუება და შეიძლება ითქვას, რომ არავის ახსენდება ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მხრიდან ასეთი მკაცრი შეფასებები. ევროპის საბჭოს არც ერთ წევრ ქვეყანაში ასეთი უკიდურესი ზომების დემოკრატიის განადგურებისკენ მიმართებით არ ყოფილა და ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა. რაციონალური ადამიანის დარწმუნება იმაში, რომ ის რაც შავია არის თეთრი, არის შეუძლებელი. ქართული ოცნების პროპაგანდა დასავლეთის დემოკრატიული წარმომადგენლებზე ცხადია, რომ არ მოქმედებს. ამიტომ მათ ზუსტი შეფასება მისცეს ყველაფერს. ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა ეს არის ის კონსტიტუციის სარჩელი, რომელიც შეტანილია საკონსტიტუციო სასამართლოში ქართული ოცნების და მისი სატელიტების მიერ და რომელიც ამოცანა არის, რომ დაიხუროს პოლიტიკური პლურალიზმი საქართველოში და აქედან გამომდინარე საარჩევნო დემოკრატიაც. ამიტომ ზუსტად ჩაწვდა ეს ხალხი, თანამოწმეებლები ევროსაბჭოს მონიტორინგის კომიტეტის, რომ ამ წუთში ყველაზე მთავარი პრობლემა არის ეს, ისევე როგორც ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ლიდერების დაჭერა და მათთვის შეთითხმელი ბრალდებების წარდგენა. მონიტორები საქართველოში რამდენიმე დღიანი ვიზიტისას პირადად შეხვდნენ შალვა პაპუაშვილს, ასევე ქართული ოცნების წევრებს და მათგან მოისმინეს ქართული ოცნების პროპაგანდა ფაქტობრივად ყველა საკითხზე, თუმცა ამ მცდელობებმა ფაქტია, რომ ვერ გაჭრა და სწორედ ამის დასტურია დღეს გავრცელებული განცხადება. მთავრობა ირაკლი კობახიძე არ შეხვედრია ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის წარმომადგენლებს, ასევე მონიტორებს უარი უთხრეს ციხეში მზია ამაღლობელის მონახულებაზე. 20  ივლისის 9 საათი 30 მინუტით 9 საათის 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 30 მინუტით 9
ის რეალობა, რაშიც საქართველოს ბოლო 1 წლის მანძილზე უწევს ცხოვრება, ასახულია ამ ანგარიში, ამ განცხადებაში და ჩვენ ხედავთ, რომ ქართული ოცნების მცველობა პროპაგანდისტულად გაეყიდა ის შეხვედრა, რომელიც ევროსაბჭოს რეპორტიორებთან ჰქონდათ და დაერწმუნებულად ევროსაბჭოს წარმომადგენლები თავის ეგრეთ წოდებულ სიმართლეში ცხადი არ გამოვიდათ, იმიტომ რომ ფაქტები მეტყოლებენ, ფაქტები ბევრად მეტი არის, ვიდრე ქართული ოცნების პროპაგანდა. ის კანონები, რომელიც ქართულმა ოცნებამ მიიღო, რეპრესიული კანონები, რუსული კანონი და ყველა დანარჩენი კანონი, რომელიც ეწინააღმდეგება კონსტიტუციას და ასევე ადამიანის უფლებებს, ფუნდამენტურ უფლებებს, ცხადია ამ ანგარიში მოხვდა. ევროსაბჭოს ყოველთვის ჰქონდა კრიტიკული ანგარიში ქართული ოცნების მიმართ, მათი რეზოლუციებიც. ეს არის ტრაგედია ქართული სახელმწიფოებრიობისთვის, რომ დღეს ეს ორგანიზაცია საქართველოს პოლიტიკურ ვითარებას დიქტატურის დამყარებად აფასებს, მაგრამ ეს არის რეალობა და ამ რეალობას ვერ ფარავს ვერც დიპლომატიური ენა. თავარი აქცენტი არის გაკეთებული იმაზე, რომ არ შეიძლება დემოკრატიულ, ცივილიზებულ საზოგადოებაში, რომელსაც ესმის საკუთარი სახელმწიფო ინტერესები, რომელსაც ესმის საკუთარი მოქალაქეების კეთილდღეობა და ამაზე პასუხისგებლობას იღებს, რომ ყველა ოპოზიციური ლიდერი ყავდეს ციხეში ან პოლიტიკური დევნის ქვეშ. ეს არ შეიძლება და ამაზე აკეთებს აქცენტს პასე. ეს ძალიან მაღალი დონის გზავნილია ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული ხელისუფლებისათვის, რომ გონს მოეგოს დიქტატურის დამყარება საქართველოში ასეთია ბოლო შეფასება ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეასთან ასეთი მძიმე ურთიერთობა საქართველოს არასდროს ჰქონია ეს არის ფაქტობრივად ყველაზე მძიმე ეტაპი ჩვენი 26 წლიანი ისტორიის განმავლობაში რაც ქვეყანა გახდა ევროსაბჭოს წევრი სახელმწიფო და ბოლო წლის განმავლობაში უკვე ევროსაბჭოს მიღებული აქვს არაერთი კრიტიკული დასკვნა და რეზოლუცია საქართველოს დემოკრატიული უკუსვლის შესახებ ქართული ოცნება როგორც ჩანს ამ ყველაფრის გამოსწორებას არც ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეასთან აპირებს.